მეგობრებმა გადაწყვიტეთ ვისოლის ახალი ავტომატიზაციის სისტემა შეგვემოწმებინა. ტექნოლოგიები, რომელიც აბსოლუტურ სიზუსტეს უზრუნველყოფს. Titul სადგურზე ავტომობილში ზუსტად იმდენ საწვავს ვასხამთ, რაც მომდევნო სადგურამდე მისასვლელად იქნება საკმარისი. Პირველ სადგურამდე მივედით და საწვავით ზუსტად გატარეთ. ესე იგი ვაგრძელებთ. Gori, Zestaponi, Kutaisi. Შემდეგი უკვე ბათუმის სადგურია. Აქ მანქანა სადგურიდან ოდნავ მოშორებით გაჩერდა და შეიძლება საწვავი ვეღარ ჩავასხთ. ამით კი ექსპერიმენტი ჩაიშლება. Არის, მართლა ზუსტია. Visol, sizuste romansa cvendopi.